პრემიერის განცხადებამდე ქართველ მუსლიმთა კავშირმა მიმართვა გაავრცელა. წინ წყაროში მცხოვრები მუსლიმები ლოცვის უფლებას ითხოვენ. არასამთავრობო ორგანიზაციაში ამბობენ, რომ მოსახლეობის ნაწილი უკანონოდ მოითხოვს მუსლიმთა საერთო პარასკევის ლოცვის შეწყვეტას. იმედს ვიტოვებთ საქართველოს მთავრობა, საქართველოს პარლამენტი და სამართალდამცავი ორგანოები მიიღებენ შესაბამისობებს. ასევე არასამთავრობო უფლებადამცველი ორგანიზაციები, საერთაშორისო და დიპლომატიური კორპუსი აქტიურად ჩაერთვებიან და მუსლიმ მრევლს მისცემენ საშუალებას შეასრულონ პარასკევის ტრადიციული ლოცვა. აცხადებენ ქართველ მუსლიმთა კავშირში.